აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები კი ამ წუთებში საპროტესტო აქციას მართავენ. ისინი განათლების ხარისხის ცენტრის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. კომისია, რომელმაც შეამოწმა უნივერსიტეტის სასწავლებელში არსებული ვითარებით უკმაყოფილო დარჩა და მისი დასკვნის შედეგად უნივერსიტეტის ავტორიზაციას შესაძლოა პრობლემები შეექმნას. დღესვე სტუდენტებმა განათლების მინისტრთან შეხვედრა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მარიამ გაფრინდაშვილი იმყოფება ამ აქციაზე. გიორგი აქცია განათლების განვითარების ეროვნულ ცენტრთან ამ წუთებში მიმდინარეობს. სულ 1 საათში დაიწყებს სპეციალური კომისია მსჯელობას აგრარული უნივერსიტეტის ავტორიზაციის გაუქმების საკითხთან დაკავშირებით და სწორედ ამას აპროტესტებენ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები და კიდევ ერთი ინფორმაცია სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, როგორც შენ აღნიშნე, სტუდენტები რამდენიმე დღის მანძილზე ითხოვდნენ განათლების მინისტრთან შეხვედრას და სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ გიორგი მარგველაშვილი მზად არის შეხვდეს სტუდენტებს აგრარულ უნივერსიტეტში, თუმცა სტუდენტების საინიციატივო ჯგუფის წევრები აცხადებენ, რომ დღეს ისინი შეხვედრას ვერ მოახერხებენ იმის გამო, რომ საინიციატივო ჯგუფის წევრების ნაწილი უნდა დაესწროს კომისიის ხდომას, ამიტომ ისინი მინისტრს სთავაზობენ შეხვედრას უკვე ხვალ, რაც შეეხება აქციას, აქ იმყოფებიან სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები და სულ ცოტა ხნის წინ აქციას შეუერთდა ასევე თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. დღევანდელი აქციის მიზანია, რომ აგრარულ უნივერსიტეტს ერთვება ავტორიზაცია, ამა გამოიწვია პროტესტი სტუდენტებში და დღეს გამოხატავენ ისინი თავის ნებას, რომ აგრარულ უნივერსიტეტს არ უნდა ჩამოერთვას ავტორიზაცია არც ერთ შემთხვევაში. აქციას მართავთ უნივერსიტეტის მხარდასაჭერად, იმისათვის რომ არ იყოს დასკვნა მიკერძოებული, როგორც ეს იყო 3 იანვარს, როგორც მოხდა. გვინდა ასევე დავესწროთ ხდომას ის ადამიანები, რომელმაც შევკრიბეთ ეს ხალხი, ანუ ორგანიზატორები. სოლიდარობას ვუცხადებთ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს და გვინდა რომ არ გაუქმონ ამ სტუდენტებს ეს უნივერსიტეტი და შეეძლოთ მათ სწავლის გაგრძელება. როგორც უკვე იცით, აგრარული უნივერსიტეტის ავტორიზაციის გაუქმების საკითხი დღის წესრიგში დადგა გათავისუფლებული ლექტორების განცხადების საფუძველზე. სწორედ ამ განცხადების შეტანის შემდეგ განათლების სამინისტროში აგრარული უნივერსიტეტში შევიდა სპეციალური კომისია. დღეს აქ იმყოფებიან ასევე გათავისუფლებული ლექტორები. ისინი აცხადებენ, რომ აგრარული უნივერსიტეტიდან უკანონოდ გაათავისუფლეს და ასევე ითხოვენ, რომ აცხადებენ, რომ სწავლის დონე, ხარისხი არის უნივერსიტეტში ძალიან დაბალი და აცხადებენ, რომ მათი მოთხოვნაა უნივერსიტეტს სახელმწიფო სტატუსი აღუდგეს. იმის შემდგომ, რაც აგრარული უნივერსიტეტიდან, როგორც კვლევითი ინსტიტუტებიდან, ასევე აგრარული უნივერსიტეტიდან განთავისუფლეს დაახლოებით 1000-მდე თანამშრომელი სამსახურიდან გაგვანთავისუფლეს. ჩვენი ინფორმაციით, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ უნივერსიტეტიდან, რამოდენიმე საკითხი დავასახელეთ ჩვენ განცხადებაში, რაც იყო შესასწავლი. რა თქმა უნდა, როდესაც მეცადინეობებს ატარებენ ბაკალავრიატის ხარისხის მქონე ახალგაზრდები, ჩვენ უბრალოდ გვინდა სახელმწიფო უნივერსიტეტს აღუდგეს, აგრარულ უნივერსიტეტს აღუდგეს სახელმწიფო სტატუსი. აგრარულ უნივერსიტეტში ისწავლებოდეს ძირითადად ის მაპროფილებელი სპეციალობები, რომელიც აგრარულ უნივერსიტეტს ჰქონდა. თავისუფლების უნივერსიტეტი ჩაინერგა აგრარულ უნივერსიტეტში. დღევანდელ აქციას ასევე ესწრებიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და საზოგადოების წევრები. ისინი აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ აგრარულ უნივერსიტეტს გაუქმდება ავტორიზაცია, ამან შესაძლოა გამოიწვიოს ის, რომ 5000 სტუდენტი კვალიფიციური დიპლომის გარეშე დარჩეს. სასწავლო პროცესი და თვითონ მეთოდოლოგია სწავლების ამ უნივერსიტეტში რადიკალურად შეიცვალა ბენდუქიძის ხელში და მისი ფონდის, ცოდნის ფონდის ხელში, ამიტომ როგორ შეიძლება ეს არ მოხდომდეს, არის ძალიან დიდი კმაყოფილება თვითონ სტუდენტების, არის мотиваცია რომ უკეთ ისწავლონ, ყოლა დაუშვებელია და არ უნდა მოხდეს უნივერსიტეტის აი ესეთ პოლიტიკურ რაღაც პერიპეტიებში ჩართვა. ეს არის დამოუკიდებელი სტრუქტურა. მიგვაჩნია რომ აი რაღაც მოგონილი მიზეზებით, რაც ჩვენ ვიხილეთ, ახ კომისიას რაზეც შეექმნა პრობლემები, ამ საკითხზე მსჯელობა უბრალოდ სასაცილოა და დარწმუნებული ვარ, იგივე პრობლემა შეიძლება შეექმნას ნებისმიერ უნივერსიტეტს, რომელიც ანუ მიზეზი შეიძლება ყველას გამოუნახო იმისთვის, რომ რაღაცა ავტორიზაციის კუთხით შეედავო, მაგრამ ამ შემთხვევაში მიგვაჩნია, რომ ეს ყოველად გაუმართლებელია და პოლიტიკურად არის მოტივირებული ის, რასაც ხა განათლების სამინისტრო და ზოგადად ეს კომისია ედავება.
აგრარულ უნივერსიტეტში ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებს დღეს გამოეხმაურა უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს ხელმძღვანელი კახა ბენდუქიძე ამბობს, რომ უნივერსიტეტში მოკვლევა მიმდინარეობს არაობიექტურად და დაუშვებელია, რომ აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია გაუუქმდეს. საქართველოში არის 59 უმაღლესი და მე ხვალვე შევიტან მაშინ თუ ეს დაადასტურებს სამინისტრო ოფიციალურად დაადასტურებს ეს ვალდებულებას, ხვალვე შევიტან განცხადებას ყველა უმაღლესის ანალოგიური მოკვლევის შესახებ. და ნახოთ რას მოიხმოწმებს სამინისტრო. შეიძლება ჩემი მიმართ პერსონალური ვთქვათ ესეთი მიუღებლობა ჩემი პერსონალური არ ვიცი, უფრო ალბათ პოლიტიკური კომპონენტი შეიძლება იყოს და ძალიან სასაცილოდ გეთდება ეს ყველაფერი. წნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ გავემარჯვებთ, ყველაფერი კარგად იქნება, რომ არ ამგონია, რომ ესეთ უზარმაზარი სისულელე ჩაიდნოს სამინისტრო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არ გამიგვირდა მეორე სრულეს რო გააკეთო. როგორც უკვე გითხარით, საბჭოს ხდომა დაიწყება ზუსტად 1 საათში და სავარაუდოდ დღის ბოლომდე გახდება ცნობილი, გაუუქმდება თუ არა აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია.